ძალიან მიჭირს. ეს გურაშიძეების ოჯახია, სადაც ხუთი ბავშვი იზრდება და ეს ნახევრად დანგრეული შენობა მათი დროებითი საცხოვრებელია. გაზი მინდა, არა მაქვს. კიდე კარა და ეს ბავშვების ტანსაცმელები მინდა. ოჯახი, განსაკუთრებით კი პატარა დუნია, ჩერნოვეცკის ფონდის მოსვლას გულაჩქარებით ელოდა. ქრისტინე 34 წლისაა. ის ბავშვთა სახლში გაიზარდა. არასოდეს უგრძნია, რას ნიშნავს მშობლის სიყვარული და სითბო, მაგრამ დღეს მთელი ძარი ცდილობს, ეს სითბო და სიყვარული თავის შვილებს მისცეს. ის ყველაფერს აკეთებს მათთვის, რაც შეუძლია, მაგრამ უკიდურესი სიღარიბის გამო მათ ჩვენი დახმარება სჭირდებათ. ზამთარი ახლოვდება, ხოლო ბავშვებს თბილი ტანსაცმელი არ აქვთ. მათ პატარა მეჩხერ ქოხში გათბობაც კი არ არის. ნუ თუ ამ ოჯახისთვის დახმარების გაწევა ჩვენთვის ასეთი რთული ამოცანაა. მოდით ერთად ვაჩუქოთ ამ ბავშვებს სითბო და იმედგაცრუებული გულები გავუთბოთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.